ვეზიარებდით. უფალი ამბობს, რომ ვინც შეჭამს ჩემს სისხლს და ხორცს, მე იქ ვარო და ანუ ადამიანში. გესმით ეს? ჩვენ რო ეს ბოლომდე ამას ხშირად ვამბობ ხოლმე ამ სიტყვას, ჩვენ რომ ამას ბოლომდე ვაცნობიერებდეთ ახლა. ამას კი ვამბობთ ხშირად, მაგრამ მე თვითონ ვეღარ გამაქვს გარეთ. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემი თავის გასაგონად, ჩვენ რომ ამას ბოლომდე ვაცნობიერებდეთ, რას ვაკეთებთ ამ დროს. რომ გალაქტიკების შემოქმედი, შავი ხვრელების და რა ვიცი, აი ამ უზარმაზარი დიდებულების შემოქმედი შემოდის ჩვენში. მერევა რომ თავი დაიმდაბლა. ეგრე ცემდნენ რომ მოვიდა და აფურთხეს. ხო გვწამს რომ ვისაც აფურთხეს და ვისაც ცემეს და ვისაც დასცინეს, ის არის სწორედ ის შემოქმედი. ეგ არის ქრისტიანული რწმენა, რომელსაც არაქრისტიანი ვერ იტანს და ვერ გუობს, ცუდად ხდება. როცა ეუბნები არაქრისტიანს, რომელსაც ღმერთი სწამს, რომ შენ რო ღმერთი გწამს, ის არის იესო ქრისტე, გიждდება ამაზე. როგორ შეიძლება რომ ღმერთი ესე დამდაბლდეს? როგორ შეიძლება? და პასუხად ვეუბნები ხოლმე, რატომ არ შეიძლება? შენ შეზღუდე ღმერთი? რატომ არ შეიძლება?.